ალავერდის წმინდა გიორგის მამათა მონასტერს დათბორვა ემუქრება ტაძრის აღმოსავლეთით პატარა მდინარე წვიმის დროს ნაპირებიდან გადადის, რის შედეგად მონასტრის ტერიტორია მთლიანად იდბორება. სტიქიის შემთხვევაში საფრთხე უნიკალურ ფრესკებსაც ემუქრება. ახმეტის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ ნაპირსამაგრი სამუშაოებისთვის გამოყოფილი თანხები არასაკმარისია. ალავერდის მონასტრის დათბორვის საფრთხეები ისევ არსებობს. მამა იოანე აღნიშნავს, რომ სახელმწიფოს მიერ ჩატარებული მდინარის გაწმენდითი სამუშაოები ერთჯერადია და ძლიერი წყალდიდობის დროს შესაძლოა მონასტერში უნიკალური ფრესკები განადგურდეს. ვარმოთ ამის პერიოდულად გაწმენდა, პრობლემას უკვე უქმნის ტაძარს შიგნით თვითონ გაჯერებული ტენით, პრობლემას უქმნის თვითონ ფრესკებს, შიგნით სივრცეს, ტაძრის შიგნით სივრცეს. საქმე ეხება ზემო ხოდაშნისა და ხორხელის მდინარეებს, რომლებიც ერთმანეთს უერთდება და ალავერდის აღმოსავლეთ მხარეს ჩაედინება. გასულ წელს ძლიერი წვიმების დროს წყალმა მდინარის ნაპირები გადალახა და ეკლესიის ეზო მონასტრის მეურნეობა მთლიანად დატბორა. სახელმწიფომ გამოყო თანხა ამასთან დაკავშირებით, რომელთაც რაღაცა სამუშაოები ჩატარდა, გაკეთდა ნაპირსამაგრი სამუშაოები, გაიწმინდა მდინარის კალაპოტი, რაც ერთჯერადი იყო და არა საკმარისია ეს. მდინარეების საფრთხეს ალავერდის ახლოს მდებარე ხუთ სოფელსაც უქმნის. შარშანმოვარდნილმა წყალმა სოფელ ხორხელის, იმერლიან, თუბანი დააზარალა. მოსახლეობა ხელისუფლებას უყურადღებობა შეადანაშაულებს. ადიდება და იქიდან ეს არის ჭერს ეს კალაპოტია, აქეთ არის მაღალია ეს რიყე და აი ეს ანგრევს იმ ხარეს და მოდის პირდაპირ სოფელში. წყალი გვივარდება სოფელში. მომუნდა ქვევრები გვევსება, პადლები ივსება. აი ეს ჩვენი შვილი არ ვინ არის ხომ თავის თუნ ჩაშრეს ეგ. პრობლემის მოგვარებისთვის ცენტრალური ბიუჯეტიდან 200.000 ლარი ნაპირსამაგრი სამუშაოებისთვის გამოიყო. თუმცა ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებელი განმარტავს, რომ ამ თანხით პრობლემების მოგვარება ნაწილობრივაა შესაძლებელი. ადგილობრივი ბიუჯეტიდან 200.000-ია გამოყოფილი, ცენტრალური ბიუჯეტიდან 200.000-ია გამოყოფილი. დასრულდება აი ივლისის ბოლოს. როდის მოხდება მე-6 საუკუნეში აგებული ალავერდის მამათა მონასტრის გარედან არსებული საშიშროებების თავიდან აცილება, ჯერჯერობით პასუხი ადგილობრივ ხელისუფლებას არ აქვს.